დღეს იყო შემაჯამებელი დღეს სამდღიანი ტრენინგის ფარგლებში ჩვენ მოვიცავით თემა საგრანტო პროექტების წერის შემსავლელი კურსი. აღნიშნული პროექტი უკვე დასრულდა, მიმდინარეობს უკვე პრეზენტაციების ჩაბარების ეტაპი. საკმაოდ საინტერესო და ინტერაქტიული ღონისძიება გამოვიდა. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს მხარდაჭერებს, საქართველოს სავაჭრო პალატას, მემხენისა და ზებუარის სავაჭრო პალატას, აფხაზეთის მთავრობას, აფხაზეთის იუსტიციის მინისტრის აპარატს, რომლებმაც გაგვიწიეს უდიდესი დახმარება ამ ღონისძიების შესატარებლად. პროექტში ჩართული ახალგაზრდები არიან სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან 10 სტუდენტი, ჩვენი შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ თანამშრომლობთ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტთან. აფხაზეთის სავაჭრო სამრეწველო პალატა სოხუმის უნივერსიტეტთან ერთად და რა თქმა უნდა ჩვენი სამინისტროსთან ერთად ვახორციელებთ ერთობლივ პროექტს, რომელიც ორიენტირებულია გალის სტუდენტების ძირითადად ეს თქვა წახალისება სწავლებისთვის, რომელიც ითვალისწინებს პროექტების, საგრანტო პროექტების წერას, რაც გარკვეულად ესე თქვა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მხრიდან, რომ წავახალისოთ ესეთი აქტიურობა. მეორეს რომ ჩვენ ვეხმარებით მათ კონკრეტულად დონორი, ეს თქვა გადასცემს ძალიან ღირებულ და მნიშვნელოვან საჩუქრებს და მხოლოდ მისასალმებელია ის, რომ ჩვენი ერთობლივ უწყებების საქმიანობით კიდევ ერთხელ განსაკუთრებით აფხაზეთის სავაჭრო სამრეწველო პალატის მიერ ხორციელდება აღნიშნული პროექტი და მისასალმებელია, რომ სტუდენტები ღებულობენ ადეკვატურ, ძალიან ეფექტურ, საინტერესო ეს თქვა სწავლების კურსს, რომლის შედეგადაც გამოიყენებენ და ეფექტურად ეს თქვა ჩაერთვებიან საკუთარი ცხოვრების წესის განვითარებაში. ტრენინგი, რომელიც ჩატარდა აფხაზეთის სავაჭრო სამრეწველო პალატის თაოსნობით, განსაკუთრებული მნიშვნელობა და დატვირთვა აქვს. მით უმეტეს აი ამ პანდემიის პირობებში, როდესაც თითქმის ჩაკეტილია სისტემა, ამ მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ ჩატარდა გარკვეული აქტივობები, თუმცა დღევანდელი აქტივობა, რომელსაც აი გერმანული მხარე აფინანსებს და ძალიან მნიშვნელოვანი ტრენინგი ტარდება, ამას რა თქმა უნდა განსაკუთრებული ყურადღება და მნიშვნელობა უნდა მიექცეს, რამე თუ ეს ემსახურება ჩვენი სტუდენტების და არა მარტო ჩვენი სტუდენტების, არამედ ზოგადად ახალგაზრდობის განათლების კუთხით მნიშვნელოვანი უნარების განვითარებას. ეს ის უნარებია, რომლებიც მათ დაჭირდებათ შემდგომ მათ საქმიანობაში. მე მართლაც ვარ ამაყი, რომ დღეს უსმენ ამ ტრენინგის ფორმატში პროექტებს, რომლებიც წარმოადგენეს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა, ძალიან კრეატიული იდეები, რომელიც მათ მოგვაწოდეთ, ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მომწონს კონკრეტული პროექტი. მნიშვნელოვანია ის, რომ ამ პროექტში ახალგაზრდები არიან ჩართული. მათ მიერ წარმოდგენილი იდეები ხელს შეუწყობს ბიზნესის განვითარებას და საბოლოოდ ეკონომიკურ წინსვლას. ამიტომ მახარებს ეს ფაქტი, რომ პროექტების ფარგლებში აქცენტი ახალგაზრდა თაობაზე კეთდება. ჩვენი პროექტი შეეხებოდა არტ კაფეს. ჩვენ შევთავაზებდით მომხმარებლებს განსაკუთრებულ სერვისს, რაც მოიცავდა ხელოვნებისა და მუსიკის პროპაგანდას, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია ამ სფეროს განვითარება და ასევე ხელი შეგვეწყო იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც სურთ ამ მხრივ განვითარდნენ და თავიანთი ნიჭის რეალიზება მოახდინონ. იმიტომ რომ ძალიან რთულია ზოგადად სამ დღეში ესეთი პროექტის მომზადება, მით უმეტეს იმ ადამიანებთან, რომლებსაც არ იცნობ და ძალიან ბევრი ვიწვალეთ და ძალიან ბევრი ვიშრომეთ და ბოლო წუთამდე არ ველოდით, რომ გავიმარჯვებდით.